უკვე მეორე დღეა უშედეგოდ ეძებენ ზღვაში დაკარგულ 22 წლის ახალგაზრდას. გაუჩინარებული მამაკაცის ძებნის ოპერაციაში სამაშველო სამსახურთან ერთად კრიმინალური პოლიციაცაა ჩართული. მაშველთა ჯგუფს დღეს ქობულეთის მაშველებიც შეუერთდნენ. მათ ბათუმი მწვანე კონცხის მიმართულებით მთელი პერიმეტრი უკვე შეისწავლეს, თუმცა გაუჩინარებულ მამაკაცს ვერსად მიაგნეს. ამ ეტაპზე მაშველები დაკარგულს დინების მიმართულებით ძველი ბულვარის ტერიტორიაზე ეძებენ. გავრცელებული ინფორმაციით დაკარგული ახალგაზრდა ანგისის დასახლების მკვიდრია და იგი სავარაუდოდ ნასვამ მდგომარეობაში იმყოფებოდა. ახალგაზრდის გაუჩინარების შესახებ შეტყობინება სამაშველო სამსახურში ორი დღის წინ გვიან ღამით შევიდა. სანაპიროზე მისულ მაშველებს ადგილზე ახალგაზრდა მამაკაცის ტანსაცმელი და პირადი ნივთები დახვდათ. გუშინ გვიანობამდე მიმდინარეობდა სამძებნო სამუშაოები, მაგრამ სასურველ შედეგს ვერ მივაღწიეთ. დღეს დილის 8 საათიდან განახლდა სამუშაოები. ქობულეთიდან გამოვიძახეთ დამატებით მკვრინთავები და უფრო გაძლიერებული შემადგენლობით შევუდექით დღეს საქმიანობას. დილის 8 საათიდან ორი კატარღა გამოვიდა სანაპირო დაცვის სამსახურის. ეხლა შემთხვევის ადგილი გამოკვლეულია, უკვე თითქმის 24 საათიან რეჟიმში მუშაობდით და შედეგს ვერ მივაღწიეთ და უკვე გადავინაცვლეთ სან-რემოს მიმდებარე ტერიტორიიდან გრიბოედოვის ქუჩის მოპირდაპირე ტერიტორიაზე, სადაც ამ წუთებშიც მიმდინარეობს სამაშველო ოპერაცია.